გადაცემას წარმოგიდგენთ წყალი მთის. მოგესალმებით, დავიწყოთ Business Insider-ი, ჩვენი ტრადიციული რუბრიკით, კვლავ ჩვენ მხარდამჭერ ჩვენს პარტნიორ Coca-Cola-სთან ერთად, თამარს გარეთ ვსაუბრობთ კვლავ ფეხბურთზე, ოღონდ მოედის მიღმა, ფინანსებზე, მენეჯმენტზე და ასე შემდეგ, სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე და რა თქმა უნდა, მსოფლიო ჩემპიონატის მოახლოებასთან ერთად ჩვენ აუცილებლად კიდევ უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობთ მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებულ საკითხებს ამ თემის ირგვლივ ჩვენ ვისაუბრებთ და რა თქმა უნდა, როცა ჩვენ ზოგადად ვსაუბრობთ მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებულ საკითხებზე, აუცილებლად ამ ნაწილში ბევრი სიახლე იქნება სხვადასხვა ტიპის ფინანსური მიმართულებით, რომელიც დაკავშირებულია უშუალოდ გულშემატკივრებთან, იმ გულშემატკივრებთან, რომლებიც მათ შორის საქართველოსთან ჯერ კიდევ არიან ძიებაში, მაგალითად ბილეთების, ჯერ კიდევ არიან ძიებაში სხვადასხვა ტექნიკურ, ლოჯისტიკური საკითხების, შეიძლება ასე ითქვას და ამ ტექნიკურ ლოჯისტიკურ საკითხებს უკავშირდება სავიზო თემები, ამ ტექნიკურ ლოჯისტიკურ საკითხებს უკავშირდება სასტუმროს საკითხები, მასპინძელ ქალაქებში, მსოფლიო ჩემპიონატი გაიმართება, ტრანსპორტთან დაკავშირებული ფასები და ასე შემდეგ. ცხადია, ეტაპობრივად ვეცდებით, რომ ყველა ტიპის სიახლე ამ კუთხით ჩვენი რუბრიკის საშუალებით გაგაცნოთ, თუმცა პირველ რიგში მოდით Coca-Cola-სთან დაკავშირებული ვითარება, ვინაიდან მსოფლიო ჩემპიონატი წარმოუდგენელია Coca-Cola-ის გარეშე, Coca-Cola-სთან დაკავშირებით გვაქვს შემდგომი ვითარება, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ Coca-Cola-ს გლობალურ შტაბ-ბინაში იყო მართლაც საზეიმო განწყობა, ვინაიდან ამ შემთხვევაში FIFA-ს მსოფლიო თასის ორიგინალი, ანუ ბევრი ასლია ვიცით, მაგრამ ორიგინალი ამ კადრებს ადევნეთ თქვენ თვალს, სწორედ იყო წარმოდგენილი გლობალურ შტაბ-ბინაში გარკვეული პერიოდის განმავლობაში გააჩერეს ბუნებრივია თასი, რომელსაც ცხადია ესწრებოდა გუბერნატორი ბრაიან კემპსი, მერი ანდრე დიკენსი, ელჩი ენდრიუ იანგსი და FIFA-ს ლეგენდები ცხადია პუიოლი, ისევე როგორც ცხადია არა ერთი პარტნიორი ამ შემთხვევაში Coca-Cola-ს. რეალურად ეს რას ასახავდა, რატომ ქონა სიმბოლური დატვირთვა, ბევრი კუთხით ცხადია სიმბოლური დატვირთვა აქვს ამ ნაწილს, მაგრამ მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ფაქტიურად ამ კუთხით Coca-Cola FIFA-ს პარტნიორობის თითქმის 50 წლიანი ისტორიაა ასახული, ანუ რომ წარმოვიდგინოთ 50 წლის განმავლობაში FIFA და Coca-Cola თანამშრომლობენ, ანუ თანამშრომლობის რა მასშტაბზე ვსაუბრობთ ჩვენ ამ შემთხვევაში და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ხალხს მსოფლიო ფეხბურთის მეშვეობით სწორედ Coca-Cola აერთიანებს, ვინაიდან დიახ ჩვენ არა ერთი კლუბი გვინახავს მათ შორის სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ Coca-Cola და ფეხბურთი არიან გამაერთიანებლების შემკროლები ამ ნაწილში და ასე რომ ყოველთვის ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ბუნებრივია Coca-Cola არ არის მხოლოდ გამაგრდებელი სასმელი, სრულიად სხვა ემოცია, სრულიად სხვა დატვირთვა აქვს მას ამ ჭრილში და აი ამის დასტურია სწორედ თასის ორიგინალის დროებით გაჩერება Coca-Cola კომპანიაში ამ გლობალურ შტაბ-ბინაში და რაც მნიშვნელოვანია, უნდა აღვნიშნოთ, რომ თავის მხრივ ატლანტა 8 მატჩს და ნახევარ ფინალს უმასპინძლებს ამ კუთხით, როგორც აღინიშნება, ათვლა დაწყებულია, ვხედავთ ასევე ფოტო მასალას, რომელსაც სწორედ Coca-Cola-ს სათაო ოფისი ავრცელებს, მოკლედ ჩვენი პარტნიორი Coca-Cola, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას მთავარ წინახაზია წარმოდგენილი სწორედ მსოფლიო ჩემპიონატის ორგანიზების ჭრილში და მართლაც ყოველთვის საამაყოა ამ კუთხით Coca-Cola-სთან პარტნიორობა. ჩვენი გადაცემის ფორმატში მithumet როდესაც მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყება, რა თქმა უნდა, Coca-Cola-სთან ერთად არაერთ საინტერესო მიმოხილვას შემოგთავაზებთ, მათ შორის წინ გვაქვს მიმოხილვა იმ ნაკრებების ფინანსური მაჩვენებლების, რომლებიც წარმოდგენილები არიან ამ შემთხვევაში მსოფლიო ჩემპიონატზე, თუმცა ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, არაერთი საინტერესო სიახლე გვინდა გაგაცნოთ ამ კუთხით, მათ შორის ერთ-ერთი სიახლე, რომელიც დაკავშირებულია საყოველთაო მღელვარობასთან, დაკავშირებულს სატრანსპორტო ფასებთან, თუმცა მანამდე მინდა ერთი სიტყვით აღვნიშნო, რომ ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს წინა რუბრიკაში
ბილეთებთან დაკავშირებულ, ფეხბურთის ბილეთებთან დაკავშირებულ მღელვარებაზე და ახლა თემა, რომელიცაც ძალიან ვრცელი სტატია და ვრცელი ანალიზი მიუძღვნა Financial Times-მა, შეეხება სწორედ ნიუ-იორკში სატრანსპორტო დანახარჯებს თამასებზე გადაადგილების დროს. ნიუ-იორკის სატრანსპორტო სქემას ვხედავთ ჩვენ მათ შორის და სატრანსპორტო ნაწილს ერთად მეტროს ჭრილში ვხედავთ სწორედ ეკრანებზე. ტურნირის დროს თამაშებზე მისვლისა და იქიდან დაბრუნების ხარჯების გამო გულშემატკივრების მხრიდან განსაკუთრებული პროტესტის შემდგომ ნიუ-იორკში მსოფლიო ჩემპიონატის ადგილამდე ტრანსპორტირების ფასის შემცირდა, ანუ საუბარია ძირითადად დანიშნულების ადგილებიდან სტადიონამდე გადაადგილების ნაწილს, საუბარია ნიუ-იორკიდან ნიუ-ჯერსის სტადიონის მიმართულებით ორხრივი ავტობუსების ბილეთების ფასის შემცირებაზე, მაგალითად საუბარია რომ $80-დან $20-მდე შემცირდა, ანუ ხედავთ ამ მაჩვენებელს, რამდენად არის შემცირებული ფასების ნაწილი. ამ შემთხვევაში ნიუ-იორკის შტატის გუბერნატორმა სწორედ ბატონმა ორჩულმა პირობა დადო, რომ აქ გასამართი, ანუ თქოში ამ არეალში გასამართი 8 თამაშზე მგზავრობა გახდება უფრო მეტად ხელმისაწვდომი. ამ კუთხით სწორედ სატრანსპორტო კომპანია, ვინც ემსახურება ამ მიმართულებით სტადიონამდე გადაადგილებას, აღნიშნა, რომ დამატებით გარდა ანუ ორქრივი ავტობუსების ფასის $80-დან $20-მდე შემცირების, დამატებით სტადიონამდე ორმხრივი მატარებლის ბილეთის ფასი $150-დან $98-მდე შემცირდება. ზოგადად უნდა აღინიშნოს, რომ ცხადია აქ იყო ძალიან დიდი კონსულტაცია, ასე ვთქვათ, ფორმალური თუ სხვაგვარად, ასე ვთქვათ, სადისკუსიო FIFA-სა და შესაბამისად ნიუ-იორკის მმართველობას შორის განხილული იქნა ყველა შესაძლო ვერსია და შეიძლება ითქვას, რომ ამ გუბერნატორმა განაცხადა, რომ ნიუ-იორკის შტატის სრული მხარდაჭერა აქვს სატრანსპორტო ფასების შემცირებას, შესაბამისად ხელმისაწვდომი ადგილების რაოდენობის გასაზრდელად შეიძლება ითქვას, რომ დამატებით მათ შორის ყვითელი სასკოლო ავტობუსების მთელი ნაკრებია მობილიზებული. ცხადია, ეს ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული ტიპის სუბსიდირებას საჭიროებს და როგორც სატრანსპორტო კომპანიის საფრთხეში აღმასრულებელ დირექტორმა აღნიშნა, FIFA-სთან დაკავშირებული სარეკლამო შემოსავლები, ასევე FIFA-ს არასარეკლამო შემოსავლების მოსალოდნელზე მაღალი მაჩვენებელი და დამატებით გამოყოფილი ფედერალური გრანტები საშუალებას აძლევს მათ, რომ მატარებლის ბილეთების ფასი შემცირდეს და ასევე აქვე აღნიშნულია Financial Times-თან კომენტარში, რომ მატარებლის მაღალი ფასი ბილეთებზე ტურნირის დროს ოპერაციის ხარჯების ანაზღაურების მიზნით დადგინა, თუმცა ეს ყველაფერი დაკორექტირდა. შეიძლება ითქვას, რომ ნიუ-იორკი და ბოსტონი ამ კუთხით განსაკუთრებული ზეწოლის ქვეშ იყვნენ. მანამდე არსებობდა ჩვენ ზუსტად წინარე რუბრიკაში აღვნიშნავდით ბილეთის ფასებთან დაკავშირებულ საკითხზე და ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ტრანსპორტირების ნაწილი დამატებით დაემატა. შეიძლება ითქვას, რომ ამ თვალსაზრისით რიგ შემთხვევაში პრობლემა აღმოფხრულია, განსაკუთრებით ასევე აღნიშნულია FIFA-ს ამ მსოფლიო ჩემპიონატის შემთხვევაში პრეზიდენტ ტრამპის განსაკუთრებული ყურადღება. ამ შემთხვევაში FIFA აუცილებს განცხადებას, რომ ისინი წარმოუდგენლად მადლიერები არიან გუბერნატორ ხუჩულის მიერ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილების მიღებით, ვინაიდან შემცირება მოხერხდა სამგზავრო ტარიფების. ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ დამატებითი ნაწილი ჩვენ ვნახეთ ასევე, რომ თეთრი სახლის ოფიციალური განცხადება სწორედ სავიზო საკითხებთან დაკავშირებით, რომ შემცირდებოდა, უпростоრად დროებით შეჩერდებოდა სავიზო მოთხოვნებთან დაკავშირებული თანხები, მოგეხსენებათ ეს გარკვეული ტიპის გირაოს ნაწილი $15,000-მდე წინასწარ განახილეს ადეპოზიტო უფრო ზუსტად რო ვთქვათ, ეს თანხა ამ კუთხით იქნებოდა შემცირებული. მოკლედ, ყველა მიმართულებით შეიძლება ასე ითქვას, მაქსიმალურად არის აქცენტი გაკეთებული იმაზე, რომ სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ამ შემთხვევაში ბილეთების ფასები, ყველა მიმართულებით როგორც ტრანსპორტის ნაწილი, თუმცა კვლავ შეიძლება ასე ითქვას და ძალიან ძნელი იქნება ამ პრობლემის გადაჭრა, ერთგვარად მოუგვარებელ საკითხად რჩება, გადაუჭრელ საკითხად რჩება ეს დინამიური ფასები დაკავშირებული უშუალო სტადიონზე მოსახვედრ ბილეთებთან დაკავშირებით, მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, როცა ჩვენ ვსაუბრობთ მსოფლიო ჩემპიონატზე, ან მსგავსი ტურნირების ორგანიზებაზე, ამ შემთხვევაში არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ხშირ შემთხვევაში არანაკლები დატვირთვა აქვს
არა მხოლოდ სტადიონზე მოხვდრათ, არამედ სტადიონის ირგვლივ მოწყობილ სივრცეებს, ანუ ადამიანებს მაინც უწევთ გადაადგილება გარკვეული ერთი ცენტრალური ლოკაციის მიმართულებით, ერთი ან რამოდენიმე ცენტრალური ლოკაციის მიმართულებით, რომელიც ხშირ შემთხვევაში სტადიონების ირგვლივ არის ხოლმე განთავსებული და ამ შემთხვევაში ცხადია, რომ სატრანსპორტო ფასებს, რაზეც იყო საუბარი სწორედ Financial Times-ის მიმოხილვაში, სატრანსპორტო ფასებს განსაკუთრებით მნიშვნელობა ენიჭება, ვინაიდან მოქალაქეებს ჰქონდეთ საშუალება და გულშემატკივრებს ჰქონდეთ საშუალება გადაადგილდნენ თავისუფლად და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი მოგეხსენებათ, როცა საუბარია, რომ მნიშვნელოვანი ტიპის შემოსავლების დაკომპენსირება მოხდება მაგალითად FIFA-ს საერთო შემოსავლებიდან, ამ კუთხით ჩვენ არაერთ რუბრიკაში ჩვენ მიმოვიხილეთ ის ნაწილი, რომ FIFA ძირითად შემოსავლებს და საკმაოდ მაღალ შემოსავლებს იღებს სწორედ ტრანსლირებიდან, რომელსაც შემდგომ თან ახლავს, რომელზეც ჩენდება სარეკლამო მარკეტინგული ნაწილი და ამ კუთხით ჩვენ საუბრობდით, რომ FIFA-ს შემთხვევაში აბსოლუტური უმრავლესობა სატელევიზიო და ტრანსლირების უფლებების პრაქტიკულად გაყიდული იყო, თუმცა რჩებოდა გარკვეული მიმართულება და გარკვეულ მიმართულებას ესე ვახსენებთ, მაგრამ ეს გარკვეული მიმართულება იყო სწორედ ჩინეთი და აი სულ ცოტა ხნის წინ FIFA-მ დაადასტურა, რომ მიაღწია შეთანხმება და სწორედ ამ კადრებს ადევნებთ თქვენ თვალს China Media Group-თან, CMG-სთან, ასე ვთქვათ, 2026 წლის, არა მხოლოდ 2026 წლის, 2030 წლის მსოფლიო ჩემპიონატების, ასევე 2027 და 2031 წლის FIFA-ს ქალთა მსოფლიო ჩემპიონატების ყველა მატჩის ჩინეთში ტრანსლირების შესახებ, ანუ ეს არის ესეთი გრანდიოზული კომპლექსური შეთანხმება, როგორც FIFA-ს გენერალური მდივანი მატიას გრაფსტრომი აცხადებს, ნამდვილად სიამოვნებაა, რომ შეთანხმება მივაღწიეთ ჩვენ სწორედ CMG-სთან, ჩინეთის ბაზარს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა გლობალური საფეხბურთო საზოგადოებისთვის, ჩვენ ვიცით ჩინელი ფეხბურთის გულშემატკივრების ემოციები და ძალიან ბედნიერები ვართ და ვამაყობთ, რომ ჩვენი პარტნიორობა შედგა, რეალურად შესაძლებელია, რომ FIFA-ს მსოფლიო ჩემპიონატი ჩინეთში ყველა გულშემატკივარს მივაწოდოთ, ეს სწორედ FIFA-ს გენერალური მდივნის სიტყვებია. შეიძლება ითქვას, რომ შეთანხმება აფართოებს FIFA-სა და CMG-ს შორის ხანგრძლივ პარტნიორობას და აძლიერებს საკმაოდ ისეთ ისტორიულ ნაწილს, ვინაიდან ეს ტურნირი იქნება სრულად გაშუქებული და ეს ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რომელიც გარკვეულად ბოლო მომენტამდე მაინც გადაუჭრელ მიმართულებად რჩებოდა FIFA-ს ამ ცდელობაში, რომ ციფრული გაშუქების გზით დააკავშიროს შეჯიბრი მათ შორის ძალიან დიდ ახალგაზრდულ აუდიტორიასთან. უნდა აღინიშნოს, რომ არ არის ამ შემთხვევაში China Media Group-თან ეს FIFA-ს პირველი პარტნიორობა, უფრო მეტიც Coca-Cola-ს არ იყოს, არის ფაქტობრივად 50 წლიანი პარტნიორობა, ყოველთვის შუქდებოდა FIFA-ს მსოფლიო თასი, ასევე როგორც FIFA-ს ქალთა თასი ამ მიმართულებით და ამ კუთხით ბუნებრივია ამ ურთიერთობის გაგრძელება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მოგეხსენებათ, რომ FIFA-სთვის მსოფლიო თასის ტრანსლაცია ეს არის ყველაზე ინკლუზიური ჩემპიონატის თან ტრანსლაციას განსაკუთრებით მნიშვნელობა აქვს, რომ თავიდეს თითოეულ მოხმარებლამდე და ასევე FIFA აცხადებს, რომ ეს სტიმულს მისცემს ჩინეთის ფეხბურთის ფედერაციის გეგმებს, რათა ახალგაზრდები კიდევ უფრო მეტად ჩართონ ამ შემთხვევაში საფეხბურთო ნაწილში. ბევრი მიმართულება ამ კუთხით განხილული, ვინაიდან საკმაოდ ისეთი ფართო თანამშრომლობა ამ ჭრილში, ну რა თქმა უნდა, ხა წარმოუდგენელია, ჩვენ თუ ასე შევხედავთ, რომ ჩინეთის შემთხვევაში ეს ტრანსლირება დარჩენილიყო ღია, ცხადი არ იქნებოდა ალბათ უამრავი ტექნიკური მოლაპარაკება, უამრავი კომერციული დეტალი, რომელიც აერთიანებს ჯამში იმ ისტორიულ თანამშრომლობას, რომელიც ამ შემთხვევაში FIFA-ს და ჩინეთს აქვს. ბუნებრივია, ხა როცა ჩვენ საუბრობთ ფეხბურთის განვითარების ნაწილზე და ჩინეთის შემთხვევაში აქ გრანდიოზულ მოცულობებზე გვაქვს საუბარი, ხა მასობრივი ფეხბურთის ჭრილში კიდევ უფრო მეტად და ცხადია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი და მართლაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის დახურულია საბოლოო ჯამში FIFA-ს შემთხვევაში ტრანსლირების ეს ნაწილი პრაქტიკულად ყოვლის მომცველი დაფარვა ამ შემთხვევაში ძირითადად უზრუნველყოფილია. თუმცა არის როცა ტრანსლირების ნაწილზე ვსაუბრობ, ჩვენ არ უნდა დავგვიწყდეს, რომ ტრანსლირების შემთხვევები, ხა ჩინეთის შემთხვევა უნიკალური ნაწილია, რომ პრაქტიკულად
მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე რამოდენიმე დღით ადრე მოხერხდა საბოლოო შეთანხმების გაფორმება, თუმცა ტრანსლირების უფლებებამდე არის უამრავი ტექნიკური დეტალი, რომელიც ტრანსლირებისთვის საჭირო ნაწილს უზრუნველყოფს და ამ კუთხით თადარიგის დაჭერა ხდება ბევრი წლით ადრე, ხშირ შემთხვევაში და შემდგომი სიახლე, რომელიც მინდა გაგაცნოთ, არის დაკავშირებული უკვე ბრიტანეთთან და დაკავშირებული უემბლის სტადიონზე გაფორმებულ შეთანხმებასთან. ამ შემთხვევაში სიახლე უკავშირდება UEFA Euro 2028-ის ოფიციალურ სატელეკომუნიკაციო პარტნიორობაზე, სადაც წარდგენილი იქნა BT, როგორც დიდი ბრიტანეთსა და ირლანდიაში 2028 წლის, ასევე 9 ივლისის პერიოდში გასამართ UEFA Euro 2028-ზე, როგორ გრანდიოზული იმედი გვაქვს, რომ სწორედ ამ ნაწილში ჩვენ ვიხილავთ საქართველოს ნაკრებს, როგორც ოფიციალურ სატელეკომუნიკაციო პარტნიორი, ერთგვარში BT უზრუნველყოფს კავშირების სრულ სერვისს UEFA Euro 2028 სტადიონებსა და გუნდების საბაზო ბანაკებში, ასევე საერთაშორისო სამაუწყებლო ცენტრებში, რაც ჯამში უზრუნველყოფს კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე წვდომას, რაც აუცილებელია ოპერაციების, სამაუწყებლო აქტივობებისა და გულშემატკივრების გამოსვლების მხარდასაჭერად მთელი შეჯიბრის განმავლობაში. თავის ფიქსირებული და მობილური ქსელების გაძლიერების გზით კომპანია ხელს შეუწყობს გულშემატკივრების მაუწყებლობის მედიის წარმომადგენლებისა და ტურნირის დაინტერესებული მხარეების უწყვეტ კომუნიკაციას. ბუნებრივია ამ შემთხვევაში კომპანია ასევე წარმოადგენს UEFA-ს ეროვნული ნაკრების დროშის მატარებლის პროგრამას, გარდა კომერციული ფართო სპექტრისა, მათ შორის ბრენდის ხილვადობის შესაძლებლობებსა, დიდ ბრიტანეთსა და ირლანდიაში Euro 2028-ის პლატფორმებზე აქტივაციის შესაძლებლობებსა და გულშემატკივრების ჩართულობის ინიცირების გზით. სწორედ საინტერესოა, რომ UEFA-ს მარკეტინგის აღმასრულებელი დირექტორი აღნიშნავს, რომ ისინი მიესალმებიან ამ გაფორმებულ ხელშეკრულებას, ვინაიდან ეს არის გაერთიანებულ სამეფოში ნამდვილი ინდუსტრიის ლიდერი და ამ შემთხვევაში გაუმჯობესდება გულშემატკივრების გამოსვლება სტადიონებზე მთელი მსოფლიოს მასშტაბით კავშირის უზრუნველყოფის გზით. ამ კუთხით კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი აღნიშნავს, რომ კომპანია ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ისტორიულად ბრიტანეთში საკომუნიკაციო ნაწილში ადამიანების ბიზნესის და სხვა თემების დაკავშირებადობასთან დაკავშირებით ბოლო 5 წლის განმავლობაში ბუნებრივია კომპანია მნიშვნელოვნად განაახლა დიდ ბრიტანეთში ციფრული ინფრასტრუქტურა და ეს არის ახალი თავი კომპანიის საქმიანობაში. ეს არის რეალურად UEFA-ს Euro 2028 შესაძლებელი მაგალითი იმისა, თუ რას იძლევა BT ამ შემთხვევაში. ეს იქნება ეროვნული მნიშვნელობის ღონისძიება და რა ძალა აქვს ტექნოლოგიებს. ამ შემთხვევაში გულშემატკივრებს მოხმარებლებს და მთელ ქვეყანას შესთავაზოს ბრწყინვალე გამოცდილება, რომელიც აქვს ამ შემთხვევაში კომპანიას. მართლაც გამორჩეული ნაწილია და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ჩემს და ალბათ ჩემს როგორ ვთქვა, მთელი საქართველოს სურვილს, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრებმა გაიმეოროს ის შედეგი და შემდგომ უკვე ევროზე მონაწილეობის შემთხვევაში გააუმჯობესოს კიდეც, რომელიც ჩვენ ვნახეთ გერმანიაში. დიახ, გვინდა რომ ეხლა ეს ყველაფერი ვნახოთ დიდ ბრიტანეთში და აი საიდან არის მზადება დაწყებული იმისათვის, რომ გამართული იყოს ყველა მიმართულებით და თუ ჩვენ ერთ შემთხვევაში FIFA-ზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში UEFA-ზე ვსაუბრობთ, UEFA-ს მიერ რამხელა გადარიგია დაჭერილი, რომ ყველაფერი იყოს მართლაც როგორც რელიგიისა განცხადებაში აღნიშნული ბრწყინვალედ ორგანიზებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ დიდი ზეიმის ნაწილი 2028 წელს ვიქნებით ჩვენს და ამ კუთხით დაწყებულია საქართველოშიც აქტიურად მზადება. მოგეხსენებათ, რომ ყველა ის ამხანაგური მატჩი, რომელსაც საქართველოს ეროვნული ნაკრები ამ პერიოდის განმავლობაში მართავს, ჯერ იყო მარტის სანაკრებო შეკრება და თამაშები, ახლა აგერ კარს მოგვადგა სანაკრებო შეკრება, ანუ მაისის ბოლოს, შესაბამისად ივნისის დასაწყისის თამაშები ემსახურება სწორედ იმ მიზანს, რომ ჩვენ უკვე ერთა ლიგის შემოდგომის გათამაშებისთვის ვიყოთ ბრწყინვალე ფორმაში გამოვიყენოთ კვლავ ამ სიტყვას იმისათვის, რომ სათანადო შედეგები ვაჩვენოთ. ფანტასტიკურია, როდესაც ვხედავთ, რომ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები მართლაც უკვე მსოფლიო დონის ვარსკვლავები არიან შესანიშნავ ფორმაში და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ისინი ასევე შესანიშნავ ფორმაში შეხვდებიან შემოდგომის
სანაკრებო ოფიციალურ თამაშებს ერთა ლიგის ჭრილში და შესაბამის შედეგებს აჩვენებენ. ამაში თითოეული ჩვენგანი დარწმუნებული ვართ ასევე ფეხბურთელების თავდადებაში ამ მიმართულებით. მოკლედ საინტერესო პერიოდი გველის უკვე როდესაც აი ამ სიახლეს ვკითხულობდი კიდევ უფრო ვეცდობოდა გადაცემის მომზადებდი კიდევ უფრო მეტად მომინდა, თუმცა ეს სრული ალბათ არც არ წასულა, კიდევ უფრო მეტად მომინდა საქართველოს ნაკრების მონაწილეობა დიდ ბრიტანეთში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება. რაც შეეხება ჩვენს სხვა ნაწილს, რომელიც დღეს გვინდა მიმოვიხილოთ, ეს ნაწილი შეეხება ასევე სიახლეები, რომელიც დაკავშირებულია სატურნირო სხვადასხვა ტიპის UEFA-ს შეჯიბრებებიდან გამომდინარე. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მუდმივად განვიხილავთ, ასე ვთქვათ, ჩვენს სხვადასხვა შეჯიბრებებიდან გამომდინარე განვიხილავთ ჩვენ სხვადასხვა ტიპის ასე ვთქვათ ფინანსურ მაჩვენებლებს გუნდების მათ შორის და ევროპა ლიგაზე გვინდა ვისაუბროთ, ალბათ ყველა უყურა მატჩს, ჩვენ ცხადია ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში შედეგობრივ ნაწილზე, ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ ფინანსურ მაჩვენებლებზე და შესაბამისად შეგვიძლია გამოვიტანოთ აქედან დასკვნა და მოდით ვნახოთ პირველი დიაგრამა, სადაც ამ შემთხვევაში მინდა გაჩვენოთ ფინალის მონაწილე ფრაიბურგის, რომელიც ამ დონეზე შეგვიძლია ვთქვათ, კიდევ პირველად იყო ასეთ რანგზე წარმოდგენილი ბიუჯეტი და თუ ჩვენ შევხედავთ ფრაიბურგის ბიუჯეტს, ამ შემთხვევაში აღმოვაჩენთ საკმაოდ საინტერესო ფაქტს, აღმოვაჩენთ ბრჭყალებში ამ კუთხით არაფერი განსაკუთრებული აღმოსაჩენი აქ არ არის, მაგრამ ის რაც არის აღმოსაჩენი არის რომ საკმაოდ ესეთი მოკრძალებული ბიუჯეტია იმ გრანდებთან დაკავშირებით, ვინც თუნდაც ევროპა ლიგაზე მონაწილეობთ, ნუ აღარაფერს ვამბობთ ჩემპიონთა ლიგის ნაწილზე და ბიუჯეტის ეს მაჩვენებელი შეადგენს 191 მილიონ ევროს, სხვადასხვა ამ კუთხით სატრანსფერო ნაწილი მაინც და მაინც შთამბეჭდავი და გამოკვეთილად ძლიერი არ ქონია ფრაიბურგს, ვითარება რომელიც გვაქვს ამ შემთხვევაში მაინც არის მინუს ნიშნით დაფიქსირებული, პოზიტიური ჭრილი ამ კუთხით არ გვაქვს. თუმცა მიუხედავად ამისა, გუნდი სხვადასხვა მიმოხილვით, რასაც გუნდის შესახებ ვთქვით, არის რომ მუდმივად ახერხებს მაინც გარკვეული ტიპის მდგრადობას და ტურნირმა მნიშვნელოვნად გაზარდა მისი შემოსავლები. ფრაიბურგი არ არის უცხო ქართველი გულშემატკივრებისთვის, პირიქით ფრაიბურგი არის ძალიან საყვარელი და ემოციური გუნდი ჩვენთვის, ვინაიდან ჩვენი საფეხბურთო ნაკრების ვარსკვლავები, აი მთავრობის ვარსკვლავები, რომელიც კიდევ უფრო განსაკუთრებულად მიყვარს სწორედ ფრაიბურგში თამაშობდნენ, არაერთი დასამახსოვრებელი გოლი გვაჩუქეს და არაერთი დასამახსოვრებელი თამაში გვაჩუქეს ჯამში, ამიტომ ფრაიბურგის მიმართ ყველა პატივისცემის მიუხედავად, მაგრამ მაინც განსაკუთრებული ემოცია მაქვს, ისევე როგორც ალბათ ბევრ ქართველ გულშემატკივარს. შემდგომი დიაგრამა თუ შეიძლება შევხედოთ სწორედ ამ შემთხვევაში ასტონ ვილას, მეტოქის ნაწილს და აი პირველივე ნაწილს შეგვიძლია შევხედოთ სწორედ ფინანსურ წრეში რამდენად აღემატება ამ შემთხვევაში პრემიერ ლიგის გუნდის ბიუჯეტი ფრაიბურგის ბიუჯეტს 547 მილიონ ევროზე მეტი 547 მილიონ ნახევარი ევრო, რომელიც ამ შემთხვევაში არის ასტონ ვილას ბიუჯეტში წარმოდგენილი და ნუ საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრია, თუმცა მიუხედავად ამისა უნდა აღინიშნოს, რომ ამ კუთხით სატრანსფერო ნაწილის კუთხით მაინც მინუს 12 მილიონზე მეტი ეს არის ის თანხა, რომელიც ამ შემთხვევაში მინუს ნიშნით დაასრულა სატრანსფერო ნაწილი. ასტონ ვილა საკმაოდ მდგრადია ფინანსურად, ასევე ვეცნობოდით ამ ნაწილის და ამ ნაწილის მიმოხილვას და ეს ფინანსური მდგრადობა ასტონ ვილასაც ადლევს საშუალებას სხვადასხვა მიმართულებით საინტერესო ტრანსფერები განახორციელოს, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც როცა ჩვენ ვსაუბრობთ ევროპა ლიგაზე, მაინც მინდა გარკვეული შედარება გავაკეთოთ ჩემპიონთა ლიგასთან, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ასტონ ვილას ეს ბიუჯეტი ასევე ჩემპიონთა ლიგაზე
უკვე ტოპ ნაწილში მოხვედრილ გუნდებთან საკმაოდ ისეთ საშუალო მაჩვენებლად გამოიყურება, არ არის დაბალი, განსხვავებით ფრაიბურგის შემთხვევისგან, რომელიც ნამდვილად საკმაოდ ისეთი მოკრძალებული ბიუჯეტია, ასტრონომიურ შემთხვევაში ეს ნამდვილად არ არის დაბალი ბიუჯეტი, როცა ჩვენ საერთო მაჩვენებლებზე ვსაუბრობთ და გრანდებთან შედარებით ეს არის ნახევარი ბიუჯეტი პრაქტიკულად, რაც ასევე შემიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ სოლიდური ნაწილია. ეხლა ასტრონომიას შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბრიტანეთის შემთხვევაში რამდენად უпростად პრემიერ ლიგის უფრო დავაზუსტოთ პრემიერ ლიგის შემთხვევაში ეს რამდენად მაღალ ბიუჯეტად ითვლება ალბათ ვერ, მაგრამ თუ ჩვენ თქვათ ასტონ ვილას მაჩვენებლებს ავიღებთ და ბუნდესლიგაში გადმოვიდეთ, ანუ მეტოქე გუნდის ჩემპიონატს შევადარებთ, საკმაოდ სოლიდური ნაწილია და ბევრ კლუბს არ აქვს ეს შესაძლებლობა, რომელიც ამ შემთხვევაში ასტონ ვილას აქვს და ზოგადად პრემიერ ლიგის კლუბები ფინანსურად საკმაოდ სოლიდურად გამოიყურებიან. შემდგომი დიაგრამა მინდა ვნახოთ ამ შემთხვევაში და შემდგომი დიაგრამა ასახავს საკმაოდ საინტერესო ნაწილს UEFA-ს შემთხვევაში აქამდე არსებულ შემოსავლებს წლების და მიხედვით, რომელიც არის დაკავშირებული სწორედ იმ სატურნირო ვითარებიდან, რომელიცაც UEFA ხელმძღვანელობს, რომელიც UEFA-ს კოლგის ქვეშ ტარდება, ჩემპიონთა ლიგა ლურჯი ნაწილით და ნაცრისფერი ნაწილით ევროპა ლიგა და მოდით დავაკვირდეთ დიაგრამას, ანუ სინამდვილეში რამხელა წლიდან წლამდე, ანუ აქ არის ახლა 2017-2018 სეზონიდან მოყოლებული 2024-2025, ანუ ფაქტი უკვე შემდგარი ფაქტი. ამ შემთხვევაში წლიდან წლამდე რა არის აი ეს შემოსავლების ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვიყურებთ და ძირითადი თანხის აკუმულირებას სწორედ ჩვენ თუ დავაკვირდებით არის ჩემპიონთა ლიგიდან სუპერ თასის ჩათვლით, რა თქმა უნდა და ეს ნაცრისფერი ნაწილი, რომელიც ამ შემთხვევაში არის ევროპა ლიგა კონფერენს ლიგის ჭრილში, ანუ აი ამ თანხებიდან როგორც მცირე ნაწილს იკავებს ევროპა ლიგა, ანუ პრიორიტეტებსაც რომ შევხედოთ, ასე ვთქვათ, ამ კუთხით ეს გვაძლევს ძალიან კარგ საშუალებას ამ შემთხვევაში პრიორიტეტების ჭრილში. თუმცა აქ არის ერთი ასევე მნიშვნელოვანი მომენტი აღვნიშნოთ, რომ აქ არ გვაქვს ბუნებრივია 2025-2026-ის სეზონი, მინდა ფაქტი ჯერ შემდგარი არ არის, თუმცა წინასწარი პროგნოზებით ყველაფერი ვთქვათ, პროპორცია, შესაძლებელია მცირე სხვაობა იყოს ციფრულ ნაწილში, მაგრამ პროპორცია იგივეა. ევროპა ლიგას მაინც მეორე ნომერ ტურნირად ითვლება, მაგრამ პირველ და მეორე ნომერ ტურნირს შორის აი ეს ფანტასტიკური, ძალიან დიდი ზღვარია, შეიძლება ასე ითქვას, რომელიცაც ვხედავთ ჩვენ ამ შემთხვევაში. ეს რაც შეეხებოდა ამ ნაწილს და შემდგომი ნაწილი ჩვენი ტრადიციული მიმართულება და აი უკვე კლუბს ხედავთ თქვენ, რომელიც გვინდა წარმოგიდგინოთ, არის ერთი კლუბის ფინანსური ისტორიის მიმოხილვა, ფინანსური ნაწილი და რა თქმა უნდა სენტ-ეტიენი. გასაგები მიზეზების გამო ავარჩიეთ ჩვენ სენტ-ეტიენი, საინტერესო საკლუბო, ასე ვთქვათ, მანამდე არსებული მიღწევებით, რომელსაც ასევე ვხედავ და კვლავ ჩვენს წყაროს ტრანსფერ მარტს დავეყრდნობით. ამ შემთხვევაში სენტ-ეტიენის ფინანსური მაჩვენებლები ჩვენ მანამდე ვსაუბრობთ ფრაიბურგის მოკრძალებულ მაჩვენებელზე, მაგრამ სენტ-ეტიენი კიდევ უფრო მოკრძალებულად არის წარმოდგენილი 83 მილიონამდე თანხა, რომელიც სენტ-ეტიენს საფრთხეში სატრანსფერო მიმართულებით აქვს დაფიქსირებული, ან ფეხბურთის სატრანსფერო ღირებულების ჭრილში აქვს დაფიქსირებული და ამ შემთხვევაში რა არის ერთი საინტერესო ფაქტი სენტ-ეტიენის შემთხვევაში, რატომ სენტ-ეტიენი გასაგებია ზურიკო დავითაშვილის გამო ვსაუბრობ ჩვენ სენტ-ეტიენზე, თორემ ამ ეტაპისთვის ჯერ კიდევ და ვნახოთ დღეს. ამ ეტაპისთვის ჯერ კიდევ სენტ-ეტიენი ლიგა 2-ში ასპარეზობს და იბრძვის ლიგა 1-ში გადასაადგილებლად, გასაგებია რომ ის მოკრძალებულად არის ამ კუთხით ჯერ წარმოდგენილი, თუმცა სხვადასხვა ტიპის პროგნოზით რეალურად ორი ფინანსური მოდელი აქვს შემდგომი პერიოდისთვის სენტ-ეტიენს, ერთი თუ ის დარჩება ლიგა 2-ში, მაშინ ძალიან დიდი ძვრები იქნება იმ კლუბში, ანუ ისინი არათუ ახალგაზრდელი ფეხბურთელების შეძენას შეძლებენ, ალბათ მოუწევთ დაემშვიდობონ ლიდერებს, თუმცა შეიძლება ლიდერებს სხვა შემთხვევაში დაემშვიდობონ, ზურიკოს შემთხვევაზე ვსაუბრობ. ამ კუთხით ვინაიდან საკმაოდ ბევრია ის გუნდი, რომელიც ზურიკოს შეძენას სურს, მაგრამ არის მეორე თუ სენტ-ეტიანი ლიგა 1-ში გადავა, ბუნებრივია ის გააძლევებს სატრანსფერო ნაწილს და ამ კუთხით ასევე კლუბს შეიძლება ითქვას, რომ არ აქვს ურიგო გეგმები, პირიქით საკმაოდ ისეთი შთამბეჭდავი გეგმებით არის წარმოდგენილი, რეალური ვითარება ამ წუთას ეს გვაქვს საკმაოდ მოკრძალებული ამ ჭრილში. შემდგომი დიაგრამა, რომელსაც მინდა ყურადღება მივაქციოთ, ეს არის სწორედ ფეხბურთელები და მათი
სატრანსფერო ღირებულება, 15 მილიონია ყველაზე მაღალი და 10 მილიონის შემდეგი, აქ სასიხარულოა, რა თქმა უნდა, რომ ზურიკო დავითაშვილი არის 10 მილიონად შეფასებული მეორე ადგილზე სენტ-ეტიენში ამ შემთხვევაში 25 წლის ქართველი და შემდგომი ღირებულება უკვე არის 6-5 მილიონი თანაბარი პოზიციები და შემდგომი უკვე ქვემოთ ცხადია და რა თქმა უნდა საამაყოა 10 მილიონიანი ზურიკო დავითაშვილი, თუმცა ბოლო პერიოდის განმავლობაში ვინც ადევნებს ბალკურს მოვლენებს, აქ უნდა დაგვაუწყოს რომ ზურიკო დავითაშვილის ფასი რეალურად ითვლება რომ არის გაცილებით უფრო მაღალი და სენტ-ეტიენი ამ შემთხვევაში ვერ თანხმდება ვერც ერთ შემთხვევაში ზურიკო დავითაშვილის ამ ფასზე მოგეხსენებათ ლიგაური საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა ზურიკო და მე დარწმუნებული ვარ მის ფასი კიდევ უფრო მაღალია, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ზურიკოს ფასის დინამიკას შევხედოთ შემდგომი დიაგრამა თუ შეიძლება აი ეს არის ზურიკოს საფასო ნაწილის დინამიკა, რომელიც ახლა 10 მილიონია, ქონდა მას მცირედი ჩავარდნა 8 მილიონიანი, თუმცა შემდგომ 10 მილიონიანი მაჩვენებელზეა, მაგრამ კიდევ ერთხელ რეალური ფასი დარწმუნებული ვარ ზურიკოს შემთხვევაში არის გაცილებით უფრო მაღალი. ალბათ 10 მილიონის ჭრილში გაჭირდება გააჩნია კონტრაქტის პირობებს, მაგრამ აი 10 მილიონი შესაძლებელია მართლაც აღმოჩნდეს მცირე ღირებულება ზურიკოსთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ხედავთ საკმაოდ საინტერესო დინამიკას ამ ჭრილში და დარწმუნებულები ვართ, რომ სხვა შორის უახლოეს დღეებში ალბათ ზურიკოსთან მიმართებაში მომავალი კიდევ უფრო მეტად გაირკვევა და ახლა გვინდა რომ მცირე მიმოხილვა შემოგთავაზოთ სენტ-ეტიენთან დაკავშირებით, მცირე ფინანსური მიმოხილვა ამ ჭრილში, ცხადია აი ეს შესანიშნავი გულშემატკივრების ვიდეოს ხედავთ, როგორც ნახავთ ზურიკოს კადრებს, სენტ-ეტიენის ხელფასების სავარაუდო ოდენობა სახელმწიფო ფონდის არის 38.6 მილიონი ევრო, საიდანაც ბუნებრივია რთვაში სხვა ტიპის დაბეგვრის რეჟიმი მოქმედებს, კლუბის ფინანსური ანგარიშგება აჩვენებს, რომ 76 მილიონ ევრომდეა მათი საერთო ხარჯი, რაც სამწუხაროდ უშუალოდ აღემატება იმ შემოსავლებს, რომელიც კლუბს აქვს. დაახლოებით 39 მილიონი ევროს სტაგნაციას განიცდის კლუბი, რომელმაც ჯამში გამოიწვია მნიშვნელოვანი საოპერაციო დეფიციტი და ამ კუთხით სწორედ მოუწოდებენ მას ლიდერების გაყიდვისკენ, ოღონდ არა გულშემატკივრები, არამედ მენეჯერები ამ შემთხვევაში. კლუბის ფინანსური ტრაექტორია და ამჟამინდელი მდგომარეობა ჯამში რამოდენიმე პუნქტად შეიძლება დაიყოს. პირველი რა თქმა უნდა არის საკუთრება, თუ ის საკუთრება კლუბი და 2024 წლის ივნისში კლუბი ოფიციალურად შეიძინა მსხვილმა კანადურმა საინვესტიციო ჯგუფმა არსენალისა და მილანის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორიას დანიშნული კლუბის პრეზიდენტად, რომელსაც დაევალა რეორგანიზაციის ზედამხედველობა. ამ პერიოდისათვის მაშინ, როდესაც ლიგა 1-ში დაწინაურდა და ჩვენ ვსაუბრობთ ცხადია წინა პერიოდზე და ეს ბოლო სეზონებია თამაშობს ლიგა 2-ში. კლუბმა ამ შემთხვევაში ხელფასები თავდაპირველად მკვეთრად გაზარდა, ეს იყო 32%-ით გაზრდილი ხელფასები, თუმცა ბოლოდროინდელი ფინანსური მონაცემები მიუთითებს სწორედ მნიშვნელოვან ფინანსურ დეფიციტზე და ამ კუთხით სხვა შორის კლუბმა მიიღო ფრანგული ფეხბურთის ფინანსური ზედამხედველობის ორგანოდან საკმაოდ ისეთი სერიოზული მოთხოვნა დაკავშირებული ვალების რესტრუქტურიზაციასთან დაკავშირებით, ისევე როგორც მოუწია კლუბს ხელფასების ლიმიტებთან დაკავშირებული ვითარება და აი ეს ადამიანი, რომელსაც თქვენ კადრში ახლა ხედავთ, კლუბის ერთ-ერთ ძალიან ძვირადღირებულ მოთამაშედ ითვლება, ნახეთ მის ფასი ნომერი 2-ია სატრანსფერო ღირებულებით კიდევ ერთხელ ზურიკო დავითაშვილი და ამ კუთხით კლუბი ფიქრობს, რომ ზურიკო დავითაშვილის სარფიანი ტრანსფერი შედგა, ამ შემთხვევაში კლუბისთვის ეს ფინანსურად ისეთი სოლიდური ნაწილი იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს დამოკიდებულია მათ შორის ლიგა 1-ში თამაშთან დაკავშირებული ვითარებაზე. ლიგა 1-ის შემთხვევაში ცხადია კლუბმა აღარ უნდა დაუშვას ის, რომ მხოლოდ 2 სეზონი ითამაშოს და შემდეგ კვლავ ლიგა 2-ში მოხდეს. მას ლიდერები დაჭირდება და ზურიკოს შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ზურიკოსთვის არ არის და მისი ასაკი ნამდვილად იძლევა ამის საშუალებას, რომ სწორია მისი ეს მიდგომა, არ არის მთავარი მხოლოდ ფინანსური ნაწილი, ანუ ის თუ რომელ კლუბში გადავა და რამდენს გადაიხდიან მასში, არამედ ის თუ როგორ გააგრძელებს ის კარიერა
კარიერას ამ ჭრილში. მოკლედ ეს არის ფინანსური ნაწილი ამ თვალსაზრისით და კიდევ ორი დიაგრამა მინდა ვნახოთ ამ ჭრილში. პირველი ძალიან სწრაფად, ну საკმაოდ საინტერესო ყურადღებას აქცევს სენტეტინ საკუთარ ბიზნესურ მიმართულებას. მათ აქვს სპეციალური გაზეთიც კი, სხვა შორის გაზეთი, ესეთი ბიზნეს გაზეთი, ბიზნეს ლეტერი, ეს ნაწილი კლუბების შემთხვევაში არ მინახავს, როცა სენტეტინს ვამზადებდით. ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო იყო, რომ კლუბს აქვს საკუთარი გაზეთი, სადაც საკუთარ წევრ კომპანიებს, ანუ გარშემო კლუბში არსებულ კომპანიებს ანებირებს სხვა ტიპის ბიზნეს სიახლეებით, შემდგომი გრაფიკაც თუ შეიძლება, სადაც არის აღნიშნული სწორედ სპეციალური ბიზნეს კლუბი და ვხედავთ, რომ მათ აქვთ წევრობა ამ კუთხით შემოტანილი 518 წევრი, ცხადია თავაზობენ სხვა ტიპის პაკეტებს, მოკლედ ხედავთ ევროპული გუნდები ჯამში როგორ არიან ბიზნესზე ორიენტირებულები და რა თქმა უნდა ყოველთვის სურვილი გვაქვს რომ მენეჯმენტის აი ეს ნაწილი ფინანსური მართვის ხარე ბიზნესთან კომუნიკაცია გააუმჯობესონ ასევე ქართულმა კომპანიებმა. ეს იყო ჩვენი დღევანდელი რუბრიკის მიმოხილვა, კიდევ ერთხელ რუბრიკის, რომელსაც ცხადია ჩვენს პარტნიორთან ერთად, Coca-Cola-სთან ერთად გთავაზობთ, სოფლიო ჩემპიონატის მოახლოებასთან ერთად კიდევ ერთხელ ჩვენ კიდევ უფრო მეტ სიახლეს შევიტყობთ და ვიქნებით ყველაზე უფრო მეტად მომზადებულები, რომ ფეხბურთი ვიცოდეთ არა მხოლოდ რა ხდება მოედანზე, არამედ ვიცოდეთ მის მიღმა თამაშს გარეთ არსებულ ვითარებაზე ვსაუბრობდეთ. ჩვენ დღეს კი მე ამით დაგემშვიდობებით და ტრადიციულად ბიზნეს ინსაიდერთან ერთად შევხვდებით ორშაბათს ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარი სიახლეებით. გადაცემას წარმოგიდგენთ წყალი მთის